მოგესალმებით. იმდენი სეზონია ეთერში ვართ, რომ ერთი თხოვნა მაქვს თქვენთან, ვინმეს თუ იცნობთ. ჩინეთიდან ბითუმად რომ ჩამოგochondes შეკითხვები, სიამოვნებით შევიძენთ. ეს ისე ხუმრობით, თორე ისე ეს მარტივი ლოგიკა, ძალიან მარტივი წესები. გამარჯობა, მე ვარ ირაკლი ზარდიაშვილი, 26 წლის პროფესიით ეკონომისტი. გამარჯობა, მე ვარ გიორგი ვანეტაძე, 26 წლის პროფესიით ეკონომისტი. მე ვარ თეთრანთის მეგობრები, მოვედით სამი ტურის სათამაშოდ. აქ მოსულის იდეა ბატონ გიორგის გაუჩნდა და მეც სიამოვნებით დავთანხმდი. პირველ რიგში მარტივ ლოგიკაში მოვედით ჩვენი თავის გამოსაცდელად და მეორე, რა თქმა უნდა, თანხის მოსაგებად. სადღაც დავიწყოთ თამაში. სადღაც. გამარჯობა. გამარჯობა. როგორ გძანდებით? კარგად, თავად როგორ იყით? მეც კარგად ვარ. აი ესე ორივენი კარგად ყოფილვართ. განწყობა როგორ იყო? შენი სათამაშო. მეც ესეთივე სათამაშო. ანუ თამაშიც გარანტირებულია უკვე. მიზნები სადამდე მივდივართ? მიზანი ალბათ უფრო 4 ციფრი. 4 რაუნდი მომწონს, მომწონს რა რაუნდი წე შეიძლება. აბა 4 რა იყო? ციფრი. ა 400 4000 1000 და 40000 ო რატო 4 და არა 5 ჩვენთან მაქსიმუმი 5000-ია ნახოთ თამაშიდან გამომდინარე შეიძლება ნახოთ ნახოთ წინასწარ გავუსვებთ რომ იმედია რომ 5 იქნება და თქვენ ხართ ისინი ვისაც ამდენი წელია ველით ეს ცხენზე არ ჩანხართ მაგრამ აიც ყოფილა ანუ არ ყოფილა ეგ შენ 5000 არ ყოფილა მოსულან ესე მაგრამ სამწუხაროდ დასულან ასე თანხის გარეშე. იმედია რომ ეხლა მოკლედ ნახოთ რა იქნება. მოკლედ ნახოთ. იმედია რომ ყველაფერი კარგად იქნება. როგორი შეხება გვაქვს? მარტივ ლოგიკას. მარტივ თან მუძი ვართ? კი. შეიძლება ასეც ითქვას. აი ნამეცადინები ვართ ანუ ამის კითხვა. ვიზარმაცეთ ცოტა ამ ახალძლებზე? ვიზარმაცეთ. კი. უნებრივად გვაქვს ლოგიკა. გამჯდარი. კი და აში შეკითხები აღარ მაქვს. პირდაპირ თამაში დავიწყოთ. სათხართ ამისთვის. პირველი რაუნდი გვაქვს ჯერ და მე ასეც ვილაპარაკეთ, მე ვნახოთ. ნახოთ. სათხართ? მადლობა. მე მზად ვარ, მაშინ ასე ვიწყებთ პირველი რაუნდის თამაშს. პირველი რაუნდის სათამაშო დაფასხედავთ და ამერ პირველით დავიწყოთ. დავიწყოთ პირველით. სტანდარტულად. თოჯინა, პასუხია თოჯინა. არის მშვენიერი სტარტი გვაქვს? მეორე. მეორე, იყვებით ნომრების მიხედვით, რასაც ვატყობ. ავტომატი, პასუხია ავტომატი. ავტომატი. ავტომატმა ამოაგდო ამათია და. მესამე. მესამე. სავარძელი, ტყავი, დერმატინი, პასუხია დერმატინი. დერმატინი არის პასუხი, არა და ტყავის დაგონაცაყიდი. რაღაც შეგვაცდინა. მეოთხე. ელ შეხვედრა, შეხვედრა. პასუხია დელეგაცია. კარგია, შეხვედრიდან მივედი პირდაპირ დელეგაციამდე. მეხუთე? მეხუთე. პასუხია თუნუქი. თუნუქი? იყო პასუხი. მეექვსე? კერა. პასუხია ფაიფური. პასუხია ფაიფური. არა. ნამცხარი არის ორნამენტებზე. დესერტი. პასუხია ლამბაკი. პასუხო ლამბაკი, პასუხია ლამბაკი. ლამბაკმა გაამართლა. კი, შემდეგი, შემდეგი. მე შვიდე ვნახოთ. აბა ვნახოთ. ესე ტყუია იქ დახვევ. პასუხია თოფი. აი. კარგია, რომ იცი რომ ამას თოფი ქვია. მერვე. პასუხია გემო. მართლა კაი ნამეცადინები ყოფილა. მეცხრე. ბორბალი და იქ არის ავტომობილი, პასუხი ავტომობილი. კი ბატონო, ეს ხო პირველი ტურია და მარტივია. ამიტომ მეათე ვნახოთ. მეათე თვითფრენავი და პასუხი ფრენა, არა ფრენა არა. აფრენა. აფრენა, პასუხი აფრენა. აფრენა არის პასუხი. 300 ლარი გვაქვს პირველი რაუნდის ბოლოს. შენიერი შედეგი, შენერა. ამაზე კარგი არ არსებობს ამ რაუნდში. არ გინდათ ეს რუბრიკა და ნუ გინდათ. კარგად დავიწყეთ. დაგჭირდება და გვიან იქნება. რა სიტყვით, როგორი ყოფილა აქ თამაში? უფრო მარტივი. მარტივი. ვიდრე ტელევიზია. აჰა, ესე იგი, უფრო კონცენტრირებული. არც ისე წვიმს, როგორც ქუხს, როგორც ითქვია, ხო? მზად ვართ მეორე რაუნდისთვის. მზად ვართ, კი ბატონო.
რა თქმა უნდა, აბა ისეთი თანხა დავასახელეთ, რომ მეორე რაუნდის გარეშე კი არა და მესამეს გარეშე არ გამოვა. ფაშაზე ვიწყებთ და ვთამაშობთ მეორე რაუნდს. მეორე რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და 4-დან დავიწყოთ. მე-4-ი ვიწყებ. მე-4-ს 4. რაღაცა შეცვალე სტრატეგია. მე კობრე, ბომბული. შეიძლება სკალამთან ხო არ არის კავშირში წერასთან. წერა. მელანი. შემდეგზე გადავიდეთ. შემდეგ. შემდეგზე გადავიდეთ რომელი? პირველი. პასუხი აქვს. ეჭრდა. არის ნამდვილად? ია მეორე გავყვეთ. მეორე? არ გაამართლა იმ მე-4-ი დაძინა. არა, სულაც დავამართლინა. სიბილი, დაღლილი. პასუხია დაღლა. პასუხია. კი ბატონო, არის 2-2 პასუხი გვაქვს. მესამე ვნახოთ. პასუხია ბილანა, ბილი. ბილი მექანიზმი. ლუგვა. შემდეგი? შემდეგი. შემდეგი. შემდეგი არის მე-5-ე, მე-4-ე ხო გამოვიყენებ. აპარატ სარი რა ქვია? დოლარი. ამასთან არა, ელექტრონული, პასუხი ელექტრონული. ელექტრონული ნამდვილად. მე-6-ეც ნახოთ? ნახოთ. კი. აუცილებელი. მე-6-ე? ესე იგი საკია ორნამენტია, ძველებული. ანტიკვარული. პასუხი ანტიკვარული. ანტიკვარული არის ნამდვილად. მე-7-ე. ეს სწორი პასუხი გვინა 1-იც. პასუხია ლაპა, საუბარი, ლაპარაკი, დიალოგი. პასუხია დიალოგი. დიალოგი არის და მინიმუმი შესრულებულია, რაც კარგია. კარგია. მერვე? მერვე. პასუხია დაცვა. პასუხია დაცვა. მე-9-ეც. მე-9-ე, ესე ბოქრომი. პასუხია გასაღები. ოჩო, ვაფასე. რომელს მიუბრუნდი? მესამე. მესამეს მიუბრუნდი. მესამე. მექანიზმია. რაღაცა. აბა. სეილი, ლია ალბათ მომშ, მაგრამ კბილანა. სხვა კითხვაზე ხო არ გადავიდეთ? გადავიდეთ. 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 ჯეკ ბეღურაზე გადავიდეთ. პასუხია ბეღურა. და ეხა მე მგონი ახალი კი მე აქ დავხსნათ მე ათე გულის პასუხია სისტემა არა პასუხია აბა დახვეული ხვეული იცი რა ხვეული უფრო არ არის წესი დაკლაკნილია უფრო დაკლაკნილი მაგრამ ეგ რა შუაში პასუხია დინება ლოგიკურად კი მაგრამ ისე არა აბა არა 675 ვარი მეორე რაუნდის ბოლოს და ისიც ეს რუბრიკა რომ გეუბნებოდით. კარგად ვითამაშეთ ხოთ შორის მინიმუმი ძალიან სწრაფად გადავლახეთ, რაც თავარია ხოლმე პირველი ამოცანა. ეს რუბრიკა ვნახოთ. ნახოთ პასუხი ამაზე ყველაზე მეტი დრო დაუხარჯეთ. დედა კალია. მოკი ვაკნათი. აბა მკვებავი არტერი დეტალი უფრო მარტო მართლაც ე 675 ლარი გვაქვს მეორე რაუნდში ბოლოს და რა სიტყვით მესამეს უთამაშობთ დახმარებები გვაქვს დროის გაჩერება გვაქვს თამაშობთ მესამეს იყვით ახლა ბანკროტი ამ არ ამოსულო მაგრამ არც გაორმაგება ეგეც სადვა იმედია გაორმაგება უფრო ამო ხო მაგრამ არც ის არის აშიში არის არის. კარგი, გავაგრძელოთ ვითამაშოთ. მესამე რაუნდი. მაგისტრი. ძალიან კარგი, მაშასე გადაწყვეტილება მიღებულია და ვთამაშობთ მესამე რაუნდს. მესამე რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და ექსპერიმენტებს ვატარებთ კიდე. პირველით ვიწყებთ. პირველი. ესე პასუხია და ხუფასთან ჰერმეტული? პასუხია ჰერმეტული. არის ნამდვილად, ჩვენი ერთი სტარტი გვაქვს. მეორე. მეორე ვნახოთ რაღაცა
აბა რა არის? სამხრეთ აფრიკა და ის არის მაი ტომია იმის სამცა. აა პასუხია ელდორადო. აა პასუხი ელდორადო. სწორია. ოჩახ. მესამე. ხო? მესამე კი. ნა სცენა და ემოცია. ემოცია. თამაში. შემდეგი ხო არა? შემდეგი იყოს კი. დაუბრუნდეთ მე. მეოთხე. მეოთხე. ანდრაფი ფიგურა. ფიგურა. სლა. პასუხია განლაგება. არის ნამდვილად. მე ხუთე ვნახოთ. ხე. ის უგულას პასუხია. სკარავი. კარავი? არა, არა, კარავი არა. ა კარავიც არის პრინციპში, მაგრამ უფრო კონკრეტი გაგჭირდება. ანუ შემდეგზე გადავდეთ. 60. რაღაცა ქვია. კი, ხო, კარ შემდეგ. მე ექვსე ვნახოთ. სკალპელი და ოპერაცია? პასუხი ოპერაცია. არის ნამდვილად ოპერაცია, სამხედრო ოპერაცია. ერთი სწორი პასუხი გვინდა მინიმუმისთვის. მე7. მე7. ესე ის ევროპა უშენ. პასუხია ევროპა. ევროპა არის ნამდვილად. მერვე მინიმუმი შესრულებულია. მაინც ისე ნაკლებად რო ინერვიულია. პასუხი არის ორი. ორი და ორი. თვილი. შემდეგი და ეს შემდეგი არის მე9. ფაქტი და ეგუძებს ეს ფარლიში ხო არა არა გედი აბა ფილა მოდი აბა სხვას დაუბრუნდეთ რომელს მესამეს მესამეს დაუბრუნდეთ კი ბატონო რა ასო ხო არ გავხსნათ გავხსნათ დრამა. დრამა. დრამა არის ნამდვილად პასუხი? ახალი კითხვა ხომ არ გვაქვს, არა? მე ხუთე არა, მეცხრე. მე ხუთე? მეცხრეზე, მე ხუთე იყო. აი. რო ხوار გავაჩერო. გავაჩერო. აა, ჩერეთ, კარგია, გაჩერებულია დრო. ფიქრობთ ამ კითხვაზე. რა ქვია ამას? რა შეედავთ? ანუ კარავი არის უფრო ოღონდ ისეთი. რაღაც ის კარო რაღაც რაღაცნაირი. აი ძველი ქართული სიტყვა რა გავიხსენოთ, ნავაროჭენი. ხო? აა სოხი არ გავხსნა. გავხსნა. და რა ქვია ამ კაროს? აი სპეციფიური სახელია. აი ვერ ვიხსენებთ. თუ გასახსენებლად არის საქმე, მაშინ გავხსნა პირველია სოფიერი. მაგრამ თუ არ გსვენია, რა შანსი არა, ხო? თუ არ იცი რა ქვია, აბა, მაშინ გავხსნა. გავხსნა. პირველია სოფიერი. პირველია. იო იუტა პასუხია იუტა ცოდნია და გაიხსენა კიდევაც შვენიერი და მოდი ახალი გავხსნათ და გვაქვს რამე დახმარება არა არა აა ერთი ასობგერა გაქვს გავხსნათ გავხსნათ ასობგერა პასუხი ოლი პასუხი არა არა გონი იო 960 ლარი გვაქვს მესამე რაუნდის ბოლოს გულდაცხარო ბოლოს ვერ გამოსულა მაგრამ ეს რუბრიკაში აუცილებლად გეტყვით მოდი ვნახოთ ეს რუბრიკა. კარგი იყო, მინდა გითხრათ, კარგი იყო. შვენიერი. შვენიერი თამაში. გაგვინათ და ასე ვთქვათ მომენტებში. ნახოთ. აი, ეს გონია რომ უცი. რასთან არის კავშირში? ანუ რაღაც დილ ძიმილი. ნახოთ პასუხი. აკ. ანუ რაღაც ისეთ ნახოთ პასუხი რა ქვია ამ ამ ყვავი დელოაის დელოაის მაგრამ აი ეს იქნება მარტო 11x რაღაცა ბრაზილია და ბრაზილიის გეტო გეტო ქვია ამ ადგილებს სადაც ესეთი სახლებია და
ვერავინ ვერაფერს ვერ აკონტროლებს. ეს მსმენია, თორე ნამყოფი არა. 960 ლარი გვაქვს მესამე რაუნდის ბოლოს და მინდა გითხოთ თქვენის ხალხი ხომ არ ახართ ყოველგვარი დახმარების გარეშე მეოთხე რაუნდს რო ითამაშებენ. ანუ მესამეში ისე მოხდა რომ ხუთ მარტივად თავიღეთ, მაგრამ აიც გაგვიჭირდა დახმარების გარეშე მეგონი არ გიცხადდება. შევცდოთ. შევცდოთ. სადღაც გეთანხმებით, მაგრამ ჩემი სამსახურია რომ მაინც შეგიჩდეთ. და მერეა უკვე ფინალი? მერეა ფინალი, მაგრამ მეოთხე რაუნდი რა თქმა უნდა მესამეზე რთულია. არა. აბა მეოთხე ტყულა ხო არის? კი. მაშინ იქნებოდა მესამე მეორე. აი 1 2 დახმარება რომ კონდეს დარჩენილი. რა უკრა თქვენ დახარჯეთ თქვენ დახმარებები. ორი ამიტომ პრაგმატულები ვიქნებით უფრო. კი ბატონო, გადასაწყვეტი თქვენია, საბოლოო პასუხია. არ გაგრძელებთ. კი ბატონო, გილოცავთ. მადლობა. მადლობა რომ იყავით ჩვენთან, ითამაშეთ. შენიერი შედეგიც მივიღეთ. რაღა დამრჩა, უნდა დაგემშვიდობოთ. გემშვიდობები თქვენ, თუმცა არ ვემშვიდობებ ჩვენს მაყურებელს და სულ ცოტა ხანში ერთად ნახავთ ვინ იქნება დღევანდელი ჩვენი თამაშის მომდევნო მონაწილე. გამარჯობა, მე ვარ სალომე ზანგალაძე, 20 წლის, სწავლობ თბილისის სახელმწიფო უნივერსიტეტში. გამარჯობა, მე ვარ დავით ქფარაშვილი, 20 წლის, სწავლობ ბიზნესისა და ტექნოლოგიების უნივერსიტეტში. ჩვენ ვართ მეგობრები, უკვე 15 წელია დაახლოებით. მე ვუთხარი დავით ამ პროექტის შესახებ, როგორც კი დამირეკ, ეს ეგრევე დაურეკე, რომ მეთქი წავედით. და რა ვიცი, დათოთ დამთანხმდა ეგრევე. რავი, დამირეკა თუ არა, ეგრევე დავთანხმდა. მოვედით, რომ პირველ რიგში ჩვენი თავი გამოვცადოთ და ნახოთ, რამდენად შევეწყობით ამ პროექტს და რამდენად დაგვეხმარება ჩვენი ლოგიკა და ერთმანეთისადმი გაგება. გამარჯობა. მოგესალმებით. გამარჯობა. როგორ გძანდებით? კარგად თავად? მეც კარგად ვარ. განწყობა როგორი გვაქვს? ამაღლებული, მოსაგებად ვართ, მოსალმები. რამდენის? რა ცოტა უკეთესი. სტანდარტულად. მარტივ ლოგიკასთან მოსაგებად რო ვართ, მოსული ნავარჯიშები ვარ? განსაკუთრებით ბოლო დღეები. ბა, მოკაჩეთ? შევიცადეთ ყოველ შემთხვევაში. წინა მასალა, ხო? დაახლოებით. ისერითი ვერთობით ცხოვრებაში? რა ვიცი, ჰობები როგორც ასეთი, მე პირადად ფრენბურთს თამაშობ, სიმღერა, დაკვრა და ასე შემდეგ. ხო? ბუჩა? პროფესიონალურ დონეზე? ადრე თამაშობდი და ახლა სამსახურის სწავლა, ასე შემდეგ ფიზიკურად ვეღარ. ისე შეული ხოლმე ყოფილ თანაგუნდელებს? ესე გამოდის. შენ? მე სპორტული და აქტივობები ვიღონ მეგობრებთან ერთად, ანუ უფრო კარგად ვურჩენ, ანუ შევიკრიბოთ და უცხოთ ვიცი თამაშობ. კარგია ძალიან. მოდი მაშინ დავიწყოთ მარტივი ლოგიკის პირველი რაუნდის თამაში და ნახოთ როგორ განვითარდება მოვლენები. ცათხარ? ცათხარ. ვიწყებთ პირველი რაუნდის თამაშს. პირველი რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ. რითი დავიწყოთ? მე7. მე7-ი დავიწყოთ. პეგური, პეგური მე პასუხი ამერცხალი. კი ბატონო, კარგია. მეორე, მეოთხე. მეოთხე. მიწა, პასუხი ამიწა. პირველი. კურნალო, პასუხი ამ კურნალობა. მესამე. პასუხი ლაკა. მეექვსე. სერიოზული ტემპი გვიჭირავ. კითხობა, კითხობა. მეორე. პასუხია მეძებარი. მეცხრე. პასუხია სანათია. სანათი? არა, არა. პასუხია ლამპა, პასუხია. კაი, შემდეგზე გადავიდეთ. შემდეგი. გადავიდეთ მე. მე. რომელი? მე8 იყოს. პასუხია მეტრო. მე5. ანუ პასუხია ლატარია. ვა. მე9 აქ. მე10. მე10.
მეკობრე, პასუხია მეკობრე. ეს მეცხრე რა დასატოვებელი იყო. სხია განათება. აუ. რა ქვია ამას? ეს ხო ფრანი აიდეაში. დარი? ფრანი არ არის? არა, ფრანი არის ქართან ერთად რო უშვებს. აი ეს ლამპა. ეს ბატონო. მერე? იქვე ხართ, გვერდზე ოთახში ხართ რა. ლამპარი? ლამპარი? პასუხია ლამპარი? 300 ლარი. პირველი რაუნდის ბოლოს ხოჩახ სერიოზულად გაგიმეორებიათ მასალა. ტემპიც სერიოზული იყო. ხამები არ გვეძინა. სანამ ამ ტალღაზე ვართ, უცბად გითხოვთ მეორე რაუნდზე რა საპირე. აგრძელებთ რა თქმა უნდა. რა თქმა უნდა აგრძელებთ, რა თქმა უნდა ვაცხადებთ. მაშასე ვთამაშობთ მეორე რაუნდს. მეორე რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და ისე მაშინ. მაშინეთ ვიწყებ. ისე მაშინეთ. გამოსვლა აქცია. პასუხია გაფიცვა. იბატონო. მეოთხე. მეოთხე ვნახოთ. ელექტრო. პასუხია ელექტრო. პირველი. ოჩახ, ოჩახ. დაჭიმო, პასუხია დაჭიმო. არჩა, მორჩა. მესამე. ლილი ტრიალი და პასუხია მე მოდი. შეხემო, პასუხია მოდი. შეხემო, ტი არა გაბრაზება. შემდეგი. აი შემდეგი. შემდეგი იყოს, რომელი? მეექვსე. მოჭე, პასუხია დაჭერა. მეცხრე იყოს. აკრეფო, პასუხია აკრეფო. ხო, ძველი ტელეფონი. მეორე. პასუხია აუს. არა, შეპასუხია შვეიცარია? არა. კაი, რაღაცა. შემდეგი. ეს დროშა არ მახსოვს ესა. შეხოდე შემდეგი. კაი, შემდეგი. შემდეგი. შემდეგი არის მერვე. მერვე. მინიმუმი შესრულებული გაქვს. მშვენიერი. რო არის ნერვი? პასუხია. ნიჟარა, პასუხია ნიჟარა. არა. პასუხია. ვიწრო რა. არა. კანდესთან არის კავშირი, რაღაც მასალა არის, ხო? კანი რა. მერე? არა, არა. სამზარეულოები რისი ფასობს? ზედაფენას რაც ქვია. რა ქვია ზედაფენა? არ მახსოვს. არა, მახსოვს. ხელოვნურებიც არის და ის არ ვარგა. უნებრივი თუ არის ძალიან კარგი, მაგრამ ძალიან დიდი. შემდეგი. მეხუთე. მეხუთე. ხილა, არა ხილა. არა. ხილი გამო. პასუხია. რაღაცა მინიმუმმა მოგადუნათ. ცოტა დავტოვოთ, რომ გაიხსნას. სულჩები ხართ, კი ბატონო. სხვაზე ხო არ გადავიდეთ? ხო, ხო, გადავიდეთ. რომელს მიუბრუნდეთ? აი, მოდი მერვეს და გავხსნით ერთი. არა, ხო მერვე, მერვე. მერვე, კი ბატონო. პირველი ასე გავხსნით. გრანიტი, პასუხია გრანიტი. ხო, პასუხია გრანიტი. ბატონო. აღარ გავხსნა. ოჩახ, ოჩახ. გადავიფიქრე, გახსნა ვაკინი არ გაიხსნა. მეორე იყოს. იყოს, იყოს მეორე. არ არის თული. ესეთი ორივეს რო ერგება ზოგადი ის უნდა მოუძებნა. რა ვაზია რა. 600 ლარი გაქვს მეორე რაუნდის ბოლოს. კარგი იყო. მინიმუმამდე 7-დან და 9-რად და სწრაფად მივედით. მიხედით, მივედით რა. და მეორე ცოტა რაღაცა როგორ ჩანს, მინიმუმი გვაქვს. ეს რუბრიკაში ვნახოთ დარჩენილი კითხვები. ეხლა ძალიან ის სიტყვა იქნება ნახა. როგორ ემოცია, რა ემოცია? აგრესიული, ა? აგრესიული. ეხლა მოდი დაგრესიული. ვესრე. ნახოთ რა ქვეყანაა. ნახოთ პასუხი. აგრენლანდია. შეიძლება კონტინენტები.
დროშა ვერ იცანი? ვერცერთი. ვერჩიენობა. ნახოთ პასუხი ამ კითხვაზე. ხუფი. 600 ლარი გვაქვს მეორე რაუნდის ბოლოს. გვაქვს დახმარებები, არ დაგვიხარჯია და მაინტერესებს კითხვა. ზე პასუხი. ვაგრძელებთ მესამე რაუნდში თამაშს თუ არა? დაფიქრდებით 2 წუთი. დაფიქრდით. მოვითაცვირეთ. 2 წუთი ბევრია, დაფიქრდით. არა. სამი დახმარება? გაქვთ სამი დახმარება. დროის გაჩერება. არა მოსულა არც ბანკროტი, არც გაორმაგება. ოო. უნდა შეუჩდე. გაჩერეთ. აი, ვუჯერებ 1000 და წვეცთ. სამი დახმარებით წვეცთ. სამი დახმარები და დროის გაჩერები. კი. წვეთ თამაშს აღარ აგრძელებ. არა. ესეთი რა მე აქარ მინახე. მაგიტო ვაკეთე თორე. რაღაცნაირები ხარ? თან ამ ტემპით ამ გამეორე თუ თუ ის მესამე რაუნდის მასალა არ გაგიმეორებ. აი მესამეზე რომ მივდივით უკვე ძალიან ისეთი იყო და ჯობია რომ. სათუა მესამე რაუნდი და ჯობია რომ. საბოლოო პასუხია? წვეთ. კი ბატონო, ნება თქვენია, ძალიან გამიკვირდა, მაგრამ ნება თქვენია. მადლობა რომ იყავით, გილოცავთ გამარჯვებას. მადლობა. ძალიან კარგი თამაში იყო, განსაკუთრებული კომპლიმენტები თქვენ. მადლობა. და რაღადამჩენი არ გინდათ აქ ყოფნა და უნდა დაგემშვიდობოთ მაშინ. გემშვიდობებით თქვენ, თუმცა არ ვემშვიდობებით ჩვენს მაყურებელს და სულ ცოტა ხანში ერთად ნახავთ ვინ იქნება დღევანდელი ჩვენი თამაშის მომდევნო მონაწილე. გამარჯობათ, მე ვარ ანა ქურსუა, 20 წლის პროფესიით ინგლისურის ფილოლოგი. გამარჯობათ, მე ვარ გუგა ვარდიძე, 20 წლის პროფესიით სამართლის სტუდენტი. ჩვენ ვართ ერთმანეთის შეყვარებულები. გადაცემაში სამართლის იდეა იყო ჩემი და გუგას შევთავაზე რა ერთად გვეთამაშა. ვაპირებთ სამი რაუნდი ვითამაშოთ და თამაში გვაჩვენებს შემდგომ რას გავაკეთებთ. ზარდ ვარ დავიწყოთ თამაში. გამარჯობა, მოგესალმები. გამარჯობათ. როგორ ხარ? თავად როგორ ძანდებით? ვერიურად. განწყობა ხო კარგი გო? იდეალური. საბრძოლო. კი. ამე გეგმა გვაქვს? ასე კონკრეტულად არაფერი. მაგრამ თამაში არა კონკრეტულად მიახლოებით. თამაშს მიღეთ შევხედოთ როგორ. რაღაც 5000 მარგლებში. ცოტა მეტი. არ ქნა. მეტი? დამატება მომიწე? როგორი კავშირი გვაქვს მარტივ ლოგიკასთან? ავარჯიშები ვარ? ვუყურებ ხშირად და ვთამაშობ. და როგორი წარმატება? ну нормалურად უბანში ყველა იძახის რომ თუ მარტივი ლოგიკა გინდა ჩვენთან უნდა მოვიდე ძალიან კარგი შევამოწმოთ ეს ამბავი კი ბატონო ხო მაგისთვის ხართ მოსულები რა თქმა უნდა სათხარ პირველი რაუნდი კი შევუდგეთ თამაშობთ პირველ რაუნდს პირველი რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და ვირჩევთ რომელს? სტანდარტული პირველი. სტანდარტულად პირველს და მიუყვებით. პასუხი მგზავრი. ჩო? მეორე. მეორე. პასუხი ხელოსანი. არა. ის ხატავს. გადავიდეთ მესამეზე. გადავიდეთ. პასუხი მკნარება. მეოთხე. პასუხი მგზავრობა. მგზავრობა. ვა, რა გეყია, გული. მეხუთე. პასუხი სახე. მეექვსე. მეექვსე. პასუხია ა. ამ. ა. შემდეგზე გადავიდეთ. შემდეგზე გადავიდეთ და ეს იყოს მეშვიდე. მეშვიდე. გამა აწევა, არა, პასუხია გადავიდეთ შემდეგზე. გადავიდეთ, კი ბატონო. მერვე ვნახოთ. არა, ნახოთ. პასუხია სასწრა, არა. არა. რაღაცა კარგად დაიწყე. სახანძრო? კი, სახანძრო. პასუხიათი. პასუხია სახანძრო. რა გერიდება? თქვი, შეცდომა არავინ არაფერს არ გეტყვით. მეცხრე. პასუხი საჯინიბო. აჰა. მეათე. მეათე ვნახოთ. პასუხია დადება.
არა. Strategies. აკეთ ზის. აბა. შეგვიძლია მიუბრუნდეთ სხვა კითხვას? სახეთ არის? ასუხე სახეთ არის? ასუხეა თქვი ხოლმე, მე ნუ მე ვთქვი. თქვი, თქვი, როი ხარჯება? მეორეს მიუბრუნდეთ. მიუბრუნდეთ მეორეს. სახელოს, პასუხე სახელოს, ნო. მეშვიდეზე გადავიდეთ. გადავიდეთ. ამას აწეული აქ ის. პასუხე სახელო. ხოჭა. და მეექვსეზე? ნახოთ მეექვსე. აბა, რატო დავიბერით? რამ დაგვაპირია? ვინ ხარ ზოდიაკოთი? ირემი. 455 ლარი. პირველი რაუნდის შემდეგ კომპლიმენტები ჩემგან, გასისწრაფეა ღმერთო ჩემო. გახსნილი არ არის კითხო რა პასუხობს. ეს რუბრიკაში ერთი კითხვა დაგვჭა. ზოდიაკოთი ვინ ხარ? წუპები. თხის რკა. ეს ვინ არის? ლომი. ის ხვის ლომი იყო. ხო, ხო. 455 ლარი გვაქვს? მაგაც გავაგზავნით. ეჭვიცარ მეპარება. ისეთი ხარტი პასუხები იყო. გვემატება სამი დახმარება და დროის გაჩერება. მზადოთ, ხო? დია. ჩვენიერია. ვაგრძელებთ და ვთამაშობთ მეორე რაუნდს. მეორე რაუნდის სათამაშო დაფას ხედავთ და ისე ვიშოთ. პირველი თვიწებს და მიუყვეთ. პასუხი გამორჩება? არა. მოდი შემდეგ ის გადავიდეთ. მეორე. გადავიდეთ მეორე. მესამე? გამე გადავიდეთ მესამე. მესამე? პასუხია მუსიკა? არა, პასუხია გადავიდეთ მეოთხეზე. მეოთხე? ა ის საერთოდია და გადავიდეთ. შემდეგი მეხუთე ვნახოთ. გადავიდეთ. ვაი, მეექვსე ვნახოთ. პასუხი დაყრდნობა. ვიბატონო? შემდეგი მეშვიდე ვნახოთ. პასუხია ეკვადორი. ნამდვილად ის დასაკი ხიცი ხო? კარგია. შემდეგი. რომელზე მიურუნდეთ? რომელზე? პირველი. პირველი. იქით ის მიწისხილები და ხო. კი, კი. მიწისხილებია. მიწისხილები. დახმარება ხომ არ გამოიწერეთ სად? პირველი რო ხსნათ პირველი. მოხსნათ პირველი ასობგერა? პო. შეგვიძლია გადავიდეთ სადმე? შეგვიძლია გადავიდეთ. კი ბატონო, საი. მესამე იყოს. მესამეზე გადავიდეთ. აქ ჩიტი, სიმღერა, მუსიკა, გალობარა, მელოდია, რა. საი, შემდეგზე გადავიდეთ. გადავიდეთ. სად? იფიქრეთ დახმარებებზე, საით გადავიდეთ, რა ვინ ხარ? მეოთხე თუ მეორე იყოს? მეორე, მეორე იყოს. მის ჩიტი რა იყო იგივე გადავიდეთ და პირველი ასოგერა გავხსნათ. გავხსნათ პირველი ასოგერა? აა, ადვილია. სხვაზე? გადავიდეთ. საი. მოდი იყოს მეხუთე. მეხუთე? ასოგერა ხوار გავხსნათ. გავხსნათ პირველი. ანდრო ხوار გავაჩერო. გავაჩეროთ. გავაჩეროთ. ასე ის ოჯახი. მუსიკას უწევს. აა. აკაც შეგვიძლია ერთი ასობგერიც გახსნა. გავხსნათ პირველი. გავხსნათ პირველი ასობგერა?
რას ხედავთ აბა? ცხვარი, უკრავს და უჭა. რა სიტუაციაა? ორი ვეგანი. იდილია. იდილია არის პასუხი? აბა თუ მოვასწრებ. პირველზე ხედავდით. ახალი გვაქვს კითხვა. მეორეზე გავხსნით. პასუხია რა? არა დაადვილია. სამწუხაროდ ისე მოხდა, რომ რატომ ხაც მეორე რაუნდმა ესეთი ამბავი დაგუმართა, თუმცა ეს რუბრიკაში გამოჩნდება, რომ რაღაც კითხვები იმდენად მარტივი იყო. და რთულად ვიფიქრეთ, რომ მე მგონი ამის პრობლემა იყო. იდილი არ იყო რთული? კი, მართალია. ნახოთ. როგორია? პარკოსანი. პარკოსანი. შეიძლება ეს. არა, რაღაცა სხვა მიმართულებით წახვედი. აქეთ არც გიფიქრია. რა ქვია ამას? ეჟვანი. ეჟვანი შეაბესო, ხო გაგიგია? ეჟვანი. რა ჩიტია? ნახოთ პასუხი. იატონი. რაღაცა მელოდიისკენ წახვედით და ჩიტისკენ აღარ წახვედით და სახელი ვერ გავიხსენე. ნახოთ პასუხი ამისიც. დასავლეთ. დასავლეთ, დასავლეთ. ზე ხო იქით ჩადის. ზე. და რა აქვს საერთო მაყვალს და იმას გემრიელია მაგ. ეკალი. ეკალი აქვს ორივე კაქტუს. შეიძლება და არც ისე რთული კითხვები იყო, თუმცა რატომღაც დავიბენით არა უშავს. მაინც მინდა კომპლიმენტები გითხრათ სტრაფი და ესეთი რეაქციისთვის. თუ კიდევ მოხვალთ ჩვენთან, სიამოვნებით ვითამაშოთ და მე მგონი რომ უკვე გამოცდილების უცხოერად ითამაშეთ. მადლობა რომ იყავით ჩვენთან. მადლობა თქვენ. ეხა უნდა დაგემშვიდობოთ თქვენს ჩვენს მაყურებელსაც და ტრადიციულად უნდა შეგახსენოთ რომ საქართველოს პირველი არხის ეთერში მარტივ ლოგიკას უყურებთ.